ისე რომ თავიდან რითიც დაიწყე საუბარი. ჩვენ უნდა ვიკითხოს წმინდა მამათან აწერე. აი ყოველდღიურად ცოტა მაინც უნდა იკითხო. ქრისტიანი იმასაც კი გვირჩევენ წმინდა მამაგან ლოცვის შესახებ, რომ სანამ ლოცვას დაიწყებ, რაღაცა ერთი გვერდი, ორი გვერდი მაინც უნდა რაღაცა წაიკითხო, რომ ამით სული გათდეს. აიო, ესე არ არის? დავუშვათ, აი ადამიანი სპორტსმენია, დავუშვათ. სანამ ფიზიკურ დატვირთვაზე გადადის, უნდა მოითელოს ცოტა სხეული, უნდა გაახუროს. კუნთები ცოტა უნდა გახურდეს, გათბეს, თუ რამე არ დაიზიანოს. მომართალი, რამე არ დაიზიანოს. ხოდა აი ლოცვასთან დაკავშირებით ეს. უნდა რაღაცა წაიკითხო, რომ სული გათბეს, რაღაცა მოგვიერება მოიპოვოს. თუც რამს მოიპოვებს, ეს კიდე უფრო უკეთესი, მაგრამ ძენლი სადღა ძენლი აღარ არის, გამოილია ბევრი ინანეს ადამიანებმა და გამოილია. კი, აბარა, უნდა ყველას ჰქონდეს ძახსი. აი ძალიან კარგია, მე თუ გითხავთ, ძალიან კარგია წმინდა პაისი ათონელის წიგნი. ექვსი ტომი არის გამოსული სხვადასხვა თემაზე. მრავალი თემა იქ განხილული. აი ბოლო, მე რაღაცნაირად ბოლო და განსაკუთრებით მომეწონა ყველა, მაგრამ ბოლო არის ლოცვის შესახებ. ძალიან კარგი. აი მე გიშევთ, რომ ეს წიგნები იკითხოთ. ჩვენ ახლა არ უნდა შემოვიფარგლოთ იმით, რომ ადამიანი ფეისბუქშია და იქ რაღაცა ერთ წინადადებას ამოუგდებს და აჰა წაიკითხავს და ეყო, მთელი დღის ღვთისმსახურება ჩატარებულია. რა არის განათლება? სხვათა შორის ანტონი დიდმა წერაკითხვა არ იცოდა. ხოდა მას შეკითხვა დაუსვეს, რომ ქენო წერაკითხვა რო არ იცითო ამდენ რაღაცას, როგორ აი რაც შენ ხე გაგიცნო და მან ესეთი შეკითხვა დაუსვა: ჯერო გონება შეიქმნაო, თუ ჯერო წერაკითხვაო? ჯერო მელი, ანუ მის გონებას თუ ღმერთი ისედაც ელაპარაკება, ჩვენ ახლა კითხვა რა გვინდა? რაც არ იცით ის რო გავიგოთ და თუ იმის გარეშე ღმერთი ეუბნება ადამიანს, მაგრამ ჩვენ მაგის იმედად ვერ ვიქნები. ჩვენ ანტონი დიდი არა ვართ, რომ ღმერთმა ესე გვითხრა. ჩვენ არა ვართ მოსე და აბრაამი. ჩვენ უნდა ავიღოთ წიგნი და წავიკითხოთ. ამაზე ელაპარაკი. შეიძლება ადამიანს უნივერსიტეტში ნასწავლი ჰქონდეს, სასულიერო აკადემიაში დოქტორიც იყოს, მაგრამ ერთ უსწავლელ, საერო გაგებით უსწავლელ მონაზონზე ბევრად ნაკლები იცოდეს. ვერც კი ხვდებოდეს ის რაზე ლაპარაკ, რა სიმაღლეებზე ლაპარაკობს. განათლება არის ის, რომ ადამიანის საღვთო ნათლით განათლება. ძალიან დიდი გამოცდილება ჰქონდა წმინდა პაისი ათონელს. როგორი მაგალითები მოყავს, როგორი შედარებები მოყავს, როგორ ადვილად მიაქვს ადამიანთან ძალიან სიღრმისეული აზრები, როგორ ადვილად მიაქვს. მაგიტომაც არის რაიმე გიცევთ, რომ ეს შენი იყო.